Sajte ve so, astım var ekvaz, bazen var ekvaz, her yer geçsin diye bence anda sminis modu ile soru ile famisi. Ah, pres konferansiyel radyo da da, ben mokar oluyor, valerim batın o, no, ay, iz, ağaçsa vicne biraz daha iyi sakat koyun, asa ministro, marta, egmeyi uğradı, rolu bitkla, day, beri diba gira, heroik ulatim çuyda, çıxarar abdab, çuyda, akademi uğrad, utlubi tam darıza, tuki, ayam heli suplevist, evandeli heli suplevist, ağaç aktive biz, çamutla şeyle ba, vera uksat, kuvvet, çadratsozda, tferi piradi da psahure ba, saministros, muşaka bisa, albatrop, seriz ulatla, aşem ეს და სიკტიმიანობა და ხალხო მიდეს იცოდეთ რომ აი სიცოცხლის ხარჯლება ნელ-ნელა მატულობს. ეს არის უდიდესი და გრანდიოზული გარღვევა და მე აი მე ამაყება რომ აი ჯანდაცვის მუშაკებმა აი ეს თემა მათაპირნაცად გაასრულეს ამასინაზე სპეციალისტებს ვესაუბრებოდი და მართა ესე ეჭით აი იმდენად ის იყო დამწკუნავი სიტუაცია ქვეყანაში რომ ადამიანებს არ შეეძლოთ აი თუკი დაუშვათ აი ფაქტის წინა პერიოდში ცხოვრობდნენ მათ არ შეეძლოთ რომ მიეხედათ თავიანთ თავისთვის და აი ერთი წელი არის ეს პრობლემა მოიხსნათ აბსოლუტურად ყველა ისა ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემა ყველა მიხედა თავდესაც რომ დიდი სიკეთეა და მე მოხარულება და მადლობას გიხდით ვალერი ბატონო აი ამ წვლილისათვის წელი სამენიზე მე მგონი მოგცაუხრელად იბრძვით და ყველაფერი ფაქტებიდან იწყათ ახო არ ვიცი თქვენ ალბათ დაიგეთ აი აქ ჩვენს გვერდით აი ასიმეტრიც არ არის ინგოროპას ქუჩაზე PSP საფთიაქი არის და აქ ამ ქუჩაზე ცხოვრობს ჩვენი პრეზიდენტი გიორგი ბარგველაშვილი და ფერას საღამოს გიორგი ბარგველაშვილის ასე ვთქვათ ურეცერტოს აღარი არის ეს რაღაცა ძალიან შეიძლება და განხარდა რა იცით აი ვალერი პატრონსაც მეუნებით ამას რა პირადა თქვენი სამწყებსო არ არის მაგრამ საკონსტიტუციურად მაინც ჯანდაცვის სფეროს განეკუთვნება ფარმაცია აი მოხალხეობრივი ის არის იცით აქტი არის ეს და სახელმწიფო შეკრა აი ამ დროში რაც ნეგატიური და დამანგრეველი და დამწკუნველი ინფორმაცია გავცემა ყველაზე პოზიტიური ეს იყო და პრეზიდენტმა მოიწვია თავისი ექიმი და ექიმმა გამოწერა რეცეპტი და ისევ იყო. მათა მეგობრები არიან და ძალიან კარგი. ძალიან საინტერესო ფაქტი იყო პირველი მოგესალმებით ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ვერ იყვენ რაც ჩვენზე ისაუბრეთ. მესმის ეს ნახევარზე მეტი ავანსად გაცემულია, მაგრამ ვეცდებით რომ მომავალში ყველა ის დაწყებული საქმე რომელიც ძალიან ბევრია მე ვიყანოთ ბოლომდე და ვიყოთ რაც შეიძლება წარმატებული. რა შეეხება ამ შემთხვევას მართლა სასიამოვნო მომავალი იყო ჩემთვისაც ეს არის გარკვეული ნიშანი იმისა რომ სახელმწიფო მართლა შედგა. ხო, იმიტომ რომ ეს ადრე არ ხდებოდა, პრინციპი მე პრეზიდენტი კი არა, ნებისმიერი პატარა თანამდებობის პირიც კი შესულიყო და ეთქვა რომ ეხა ურიცხვთ მომენტში წავალ, რა თქმა უნდა მისცემ. მე ძალიან კმაყოფილი ვარ და მე ჩემი მხრიდან და როგორც ჯანმრთელობის მინისტრის მოადგილე მადლობას ვუხდი იმ ქალბატონს, იმ ფარმაცევტს, რომელმაც თქვათ ეს აქციელი ჩაიდინა. ეს არის რაღაცა ახალ მიჯნაზე გავდივარ და ეს პასუხისგებლობით ეკიდება ყველა ჯანდაცვის მუშაკი და ეს ძალიან კარგია და მე პირადად აი გულწრფელად გეუბნებით აი აფთოვანებული ვარ ესეს გმირული საქციელი იყო თქვენი სამინისტროსი და მე მგონი ეს ბიზინა ივანიშვილისგან მოსდის და მოდის რომ აი ესე ეფექტურად დაიწყეს ბრძოლა სახელმწიფოების წინააღმდეგ აი მართლა მე გულწრფელად გეუბნებით ჩემ აი ეს მაგიდა ვის გააკეთა მან არ შეცოდა რომ ცე ჰეპატიტი ჰქონდა ჩაჟდა იმ პროგრამაში და მოჩა ძალიან კარგია რატომდაო ჩვენ აღცებულია კაცო ძალიან დიდი მადლობა რომ თქვენ ეს აღნიშნეთ ეს ინტერფერონის პროგრამა რომელიც ახლა მიმდინარეობს მაგრამ ჩვენ ახლა ვიწყებთ კიდევ უფრო ძლიერ და კიდევ უფრო მაგარ პროგრამას ეს არის სრულიად ახალი მედიკამენტი ეს არის ოფოსბუვირი რომელიც ღირებულება ძალიან მაღალია და ახლა ეს ამერიკიდან ხოა ამერიკიდან არის და ახლა 84000 დოლარი არის ერთი კურსის ღირებულება ჩვენ სრულ ძალიან მაღალე დაახლოებით 2-3 თვეში გვექნება საშუალება რომ ჩვენს მოქალაქეებს მიმოაწოდოთ ეს პრეპარატი ძალიან ხელმისაწვდომ პირობებში, უკიდურესად ხელმისაწვდომ პირობებში, როგორც რატონი მინისტრი ამოსხოვნე და უნდა გითხრათ, რომ ეს არ არის მარტო თქვათ წავალი შემოვიტანეთ, უმკურნალეთ, ვიღაცა მორჩა, ვიღაცა კი არა ბევრი მორჩება, იმიტომ რომ დაახლოებით 95% ინსერგებულობს, ინსერგებულობს ამ პრეპარატს, ის განკურნებული იქნება ცეგებატიდისგან და უნდა აქვე თქვენ გითხრათ, რომ ჩვენ ჩართული ვართ პროგრამაში, რასაც ქვია ცეგებატიდის ელიმინაციის პროგრამა. ეს არის სოფლიოში ჩვენ ვართ ერთადერთი ჯერჯერობით ამას ჩართული და ეს ნიშნავს იმას, რომ
რამოდენიმე წელიწადში, 4-5 წელიწადში საქართველოს ცეგებატიტი არ იარსებებს. ელიმინაცია ნიშნავს ცეგებატიტის სრულ აღმოფხვრას. 300,000-მდე აწყარავს. არ არის ამდენი, დაახლოებით საპროგნოზო მაჩვენებელი არის 150-დან 200,000-მდე, მარტის თვეში დაიწყება დიდი გამოკვლევა, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ გავიგოთ ზუსტად რამდენი არის დაავადებული და ჩვენ უკურნალებთ ყველას, ვინც უკვე არის დაავადებული და იცის, რომ დაავადებულია და აღრიცხვაზე არის თქვა სამკურნალო დაწესებულებებში და უკურნალებთ იმათა ვინც არ იქცია რომ დაავადებული არიან, ჩვენ გამოვავლეთ, შევეცდებით რომ სკრინინგი ჩავატაროთ მთელი ქვეყნის მასშტაბით, დავეხმაროთ გამოვლენაში და მერე იმათაც უმკურნალებთ. ეს ხო კოლოსალური რესურსია. ძალიან დიდი თემაა, ბატონო დავით, რა ვიცი, ეხლა მე არ მიყვარს ხოლმე სიტყვების ესე ახარუხი უპრეცედენტო მსოფლიოში პირველი ჩვენ ვართ. Ну, ეს ნამდვილად ესეა, ელიმინაცია ცეგებატიტის ჯერ არ მომხდარა არსად, ეგვიპტეში მიმდინარეობს ეს პროგრამა 2008 წლიდან, მაგრამ იქ ელიმინაციაზე არ არის საუბარი, იქ უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ თქვათ უკურნალო ცეგებატიტი დაავადებულებს ამ პრეპარატით, რომელიც არის უნიკალური პრეპარატი, ამ პრეპარატს ფაქტიურად გვერდითი მოვლენები არ ახასიათებს. და ნუ განკურნადობა არის დაახლოებით 94-95%. ინტერფერონს ქონია და ინტერფერონს სერიოზული გვერდითი მოვლენები აქვს, რა თქმა უნდა, ეს ძალიან სერიოზულად წინ გადადგმული ნაბიჯი ეს პრეპარატი, მისი ღირებულება გითხარი და ის ხელმისაწვდომი ამერიკაშიც კი არ არის უყოლასთვის და ჩვენს ქვეყანაში ეს ხელმისაწვდომი იქნება ნებისმიერი ადამიანის. როგორ მიაღწიეთ? ძალიან ხშირად მეკითხებიან, აი იმაზე როგორ მივაღწიეთ? რა საინტერესოა? უბრალოდ ერთოჩი, მაგრამ ძალიან ხშირად გეკითხებიან ა იმის შესახებ, თქვათ, რისაფასურად ღებულობ თქვენ ამ პრეპარატს. რამე ხო არ მოაწერეთ, რამე ისეთხერ ხო თქვენ დაგვაზე ან ექსპერიმენტს ხო არატარებთ, არაფერს არატარებენ. მას აქვს ყველა სერტიფიკატი მიღებული, რაც კი მსოფლიოში არსებობს. ეს არის კეთილი ჟესტი ამერიკის ხალხს. ეს არის კეთილი ჟესტი და კეთილი ჟესტის გარდა ჩვენი ქვეყანა შემთხვევით არის ყო არჩეული. აგ რამოდენიმე ფაქტორმა ითამაშა ძალიან სერიოზული როლი. ეს იყო ერთი, რომ პატარა ქვეყანაა და დაავადებულთა რაოდენობა არც ისე მცირეა. მეორე ფაქტორი იყო, რომ შიცის პროგრამა ჩვენთან ძალიან კარგად შესრულდა და ჩვენ უკან სოფლიოში პირველი ქვეყანა მაინც მიწევს ამ სიტყვების თქმა რა ხდება რა ხდება. სადაც ყველა შიციან ამთხოს კურნალობენ და ამაში უდიდესი წვლილი არის შიცსა და იმუნოლოგიის ცენტრის ბატონ თენგის სერფაზის ხელმძღვანელობით. ამის გარდა ძალიან დიდი როლი ითამაშა ინტერფერონის პროგრამამ და ძალიან დიდი როლი ითამაშა საჯის დასურლების არსებულებებში ჩვენს მიერ გადარებულმა ცეგებატიტის პროგრამამ, იმიტომ რომ ეს იყო ასევე უპრეცედენტო და პირველი შემთხვევა მსოფლიოში, როცა პატიმროს კურნალობდნენ ცეგებატიტი დავით სახელმწიფოს ხარჯზე. შევაფერე ამის ერთობლიობამ და რაც მთავარია ჩვენი თავრობის და ხელისუფლების ნებამ, რომ ეს მომხდარიყო ჩვენს ქვეყანაში და მათმა სურვილმა, რომ მიიღოთ მონაწილეობა ელიმინაციის პროცესში, მოგცა საშუალება და მიცა მათ საშუალება ჩვენს პარტნიორებს, რომ მათ შემოითავაზებინათ ჩვენთვის ამ პრეპარატით მკურნალობა. კიდე ერთხელ ერთადერთი რაც მინდა დავუმატო. კი ბატონო, ეს ძა საინტერესოა ეს თემა. მინდა თქვა მაინც პარემ ბორომდე, რომ აქ თავარი კიდე ერთხელ გავიმეორებ, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ პრეპარატის შემოტანა გამომდინარე მისი ფასიდან და მისი შედებიდან, მაგრამ თავარია რომ ჩვენ პრევენციას უნდა მივხედოთ. ჩვენ უნდა დავიწყოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავიწყოთ პრევენცია. თუ ჩვენ პრევენციას არ დავიწყოთ, მაშინ წყალში გადაიქცევა ყველაფერი. აი ამის რესურსების დაცვა. მოგიყვებით ჩვენ რას ვიწყებთ და რას ვაკეთებთ აი დღევანდელი მდგომარეობით. ჩვენ გახსოვთ ალბათ დაახლოებით ორი კვირის წინ ჩვენმა მინისტრმა ბატონმა დავით სერგიენკომ გამოაცხადა ესეთი პროგრამა ცეგებატიტის ყველა ერთა დავამართოთ ცეგებატიტი. ეს მთელი მიმდინარეობა იყო, ხელზე იწერდა ხალხი სტოპზე, გასულთ ალბათ ეს თქვენ ეძებულობდნენ ამაში თქვენი ჟურნალისტების მონაწილეობა და დიდი მადლობა მათ ამისთვის. და იქვე ითქვა, რომ ჩვენ ვერ დაუშვებთ, რომ ერთი ხელით უმკურნალოთ პაციენტებს აუთყოფებთ ცეგებატიტს და მეორე ხელით მივიღოთ უამრავი ცეგებატიტი დაავადებული იმის გამო, რომ მაღალი რისკის დაცებულებში თქვენ რაღაცას თქვა ვერ ვაკონტროლებთ. პირველი იყო, რომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება გარკვეული მონიტორინგი ჩაგვეტარებინა სტომატოლოგიურ კლინიკებში. ამ შემთხვევაში არ არის ლაპარაკი არანაირ შემოწმებაზე და არანაირ დასაჯელ ღონისძიებებზე. ეს იყო სუფთა მონიტორინგი. ჩვენს თანამშრომლებს, რეგულირების სააგენტოს თანამშრომლებს აქვთ კითხვარი, რომელთაც ისინი მიდიან დაწესებულებაში, უყურებენ იქ, აფასებენ ინფექციებთან მიმართებაში რა მდგომარეობა,
თქვათ, წერენ აქც იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება და ორი თვის ვადას აძლევენ იმის თუ ყველაფერი ეს გასწორდეს. ჩვენ წავედით ამაზე იმის გამო რომ გვინდა რომ ჩვენ ყველა სტომატოლოგი, ყველა სტომატოლოგიური კლინიკის მფლობელი გახდეთ ჩვენი პარტნიორი ამ პრევენციის პროცესში. აი, ზეგი თანამშრომლობთ მათთან. რა თქმა უნდა, თანამშრომლობთ მათთან, ვეუბნებით რომ ჩვენ შეგიწყობთ ხელს, აი ეს არის კითხვარი, აი ეს უნდა გქონდეთ, ეს უნდა გქონდეთ. გამარკვეთ, აი ტექნიკური საკითხი ხა. ისეთი კარგი ადამიანი იყო ჩემი სკოლიდან იყო, ასე იყო, მერიდება რომ თქვა ფანტასტიკური ის იყო შრომის მოყარე კაცი, პირველი კომპიუტერული ასე თქვა აი მომარაგების ორგანიზება მან მოახდინა, ვაჟი მთელი პარლამენტი, მთელი სახელმწიფო დაწესებულებები, კანცელარიას მან შეარაღა კომპიუტერები და აი 7 თუ 8 წლის წინ მარჯანიშვილზე სათხაცაი ვიღაცა რომელიც აცლა კერძო კლინიკიდან ის შეეყარა ცეჰეპატიტის ისეთი ფორმა თეს გერმანიაში 5 კაცს ქონია ესე და სულ გერმანიაში დადიოდა სამკურნალო, ძალიან დიდი თანხა დაუდგა მკურნალო და ვერ გადარჩა მაინც. აი ეს აი ხა იქიდან გამახსენდა რომ მე ვკითხე როგორ შეგეყარა მეთქი და არ ხონდა ო სერილიზებული ისაო. და წერეთ ისე ახლა აი ახ და ხო მეგობარია ჩვენი ძალიან კარგი მეგობარია. სულ სერილურია ყველა ეს აბა ეს ინსტრუმენტი და საუბედუროთ მასთან აი არასტერილური საუბედუროთ სანიტარული ნორმების დარღვევის შედეგია სანიტარული ნორმების დარღვევის შედეგია მაღალი რისკის მატარებელი პროფესია და მაღალი რისკის მატარებელი დაწესებულებები ეს არ არის მარტო სტომატოლოგია ეს არის თქვა ტატუ სალონები სილამაზის სალონები იქაც არის ხო არის კერები სამედიცინო დაწესებულებები თვითონ სამონტყოფებისა და სისხლის გადასხმამდინარეობის თქვა გემოდიალიზი ხდება სადაც ჩარევა ხდება ქირურგიული ყველა ეს არის რისკის მატარებელი პოტენციური რისკის მატარებელი ორგანიზაციები. ამიტომ ჩვენ დავიწყეთ ეს სტომატოლოგიური დაწესებულებები და ძალიან კარგი შედეგები მივიღეთ. 400-მდე სტომატოლოგიური დაწესებულება უკვე არის შემოწმებული, მონიტორინგი გავლილი. აღმოჩინეთ დარღვევის რა თქმა უნდა და ყველაზე დარღვევის არის ამ 4-ში 29 ყოველგვარი შეტყობინების გარეშე მუშაობდა, ესე იგი ისინი ეწეოდნენ უკანონო სამედიცინო საქმიანობას. რა თქმა უნდა, მათ მიუთითათ, რომ ერთი კვირის ოდაში გაასწორონეს და შეატყობინონ. ეს ნიშნავს იმას, რომ გახსნეს სტომატოლოგიური და ამის სახე არავინ არის. ჩვენ არ შეგვატყობინეს, ჩვენ არ ვიყავით საქმის გუნდში, ჩვენ უნდა შეგვატყობინონ. რაც შეეხება ტატუ სალონებს და სილამაზის სალონებს, აქ უკვე ხვალიდან დაიწყება ასევე პროცესი. დღეს დღეობით. ესე იგი თქვენ ფაქტობრივად მოგიწევთ დღეს გაფრთხილება. ვაფრთხილებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვაფრთხილებთ, ჩვენ არანაირად ამას ჩასაფრებული სადამდელოს აქცია არ არის სადამდელო აქცია ჩასაფრებულის პოზიციიდან არ ვაკეთებთ ვერმებით რომ პირიქით იქნება თანამშრომლო ჩვენთან იქნება ერთად გავაკეთოთ შენ ერთად უნდა ამოვზეკოთ ჰეპატიტის კერები სალონების და დატო სალონების და სილამაზის სამ შემთხვევაში რეგულაცია საერთოდ არ არსებობს ბატონო ჩვენ არ ვიცით რა ხდება ჩვენ არანაირი უფლება არ გვაქვს ეს შიგნით შევიდეთ რამე ვიკითხოთ, რამე მოვიკითხოთ, სტერილურია, ერჯერადია, არ არის, რა ხდება ინფექციასთან დაკავშირებით, ამის უფლებაც კი არ აქვს. ჩვენ თავაზობთ მათ ხა, ეს არ არის არც მონიტორინგი, არ შეიძლება სხვა სახელი მოუძებნოთ. ეს არის გაცნობიტი ხასიათის ვიზიტები ჩვენი საზოგადოებრივი ცენტრის თანამშრომლებს, რომლებიც შევლენ ამ ორგანიზაციებში, ნახავენ თუ რა ხდება, არ გაურჩევენს, მიცემენ და რა თქმა უნდა, ჩვენ პარალელურად ვეცდებით რომ რაღაც რეგულაციები შემოვიღოთ, იმიტომ რომ ეს არის. ამათ ეს დავალერება, ამათ არ ვიცი მე, მათ ეს ამ სფეროს ვინგან მე ის საქმიანობა ეს არის. ეს თვითმართველობის ხედავთ მათთან ერთად, აი რაღაცა ბუკლეტები დაამზადოთ, რომ ყველა ვინც მოქალაქე, ვინც შევა მათთან მომსახურების მისაღებად, ინფორმირებული იყვნენ. აი ეს სტატუს სალონებია თუ კანტორებია, მათ რომ ბუკლეტები მისცენ პაციენტებს, რას ეძახიან, არ ვიცი, რომ აი პოტენციური რისკი თქონე დაწესებულებაში ხარ და ამას გთხოვთ, ამას გთხოვთ, ამას. ამას ჩვენ ვიღებთ ჩვენ თავზე რატომ დავით? ჩვენ ავიღოთ ამას ჩვენ თავზე, ჩვენ მოვახდეთ საზოგადოების და მოსახლეობის ინფორმაციას მივაწვით ამ თემებთან დაკავშირებით. ამის გარდა თვითონ თქვა ტატუს სალონის და სილამაზის სალონის მფლობელებს, იგივე სტომატოლოგებს თავაზობთ ტრეინინგებს ჩვენი საზოგადოებრივი და დაფასება უფასო იქნება ყველაფერი. ჩვენ იმდენად დიდ პროექტში ვართ, ეხა შესულები ბატონო დავით ამ ცეგებადის ელიმინაციის, რომ ყველაფერზე მივდივართ იმისთვის, რომ ეს პროექტი იყოს ღირსეულად დამთავრებული ამ ქვეყანაში და რამოდენიმე წლის მერე ჩვენ ერთმანეთს მიულოცოთ, რომ ჩვენ ცხოვრობთ პირველ ქვეყანაში სოფლიო, სადაც ცეგებადი არ არის. რაჟე მე მახსოვს ახლა კოლხი კაცი ხარ და საქართველოს იყო პირველი ქვეყანა, სადაც მალარია ამოიწვია. ეს იყო დარღვევა, ზღვაში რაც არ უნდა კოლხეთის დაბრუნება და უყურებენ ტოტალურად მალარია იყო გავრცელებული კოლხეთის ჭაობების გამო.
სანჯაობები გამოშადა და მე მგონი მაგის ვაქცინას გამოიგონა. ვაქცინას გამოიგონეს თევზებს ყავდა გამოზია გასულ თავბათა ყველაფერ მამა შექმნა პირობები რომ დღეს ჩვენ მალარიის გარეშე ცხოვრობთ ნამდვილად. რაც ეს გამოზია რომ გავცელოთ ეხლა და მასობრივად აი ბათუმში იმთენი ყოვო არის იმდენი გოლოდი შეიყვანო ეს თევზები და აი პატარა ტბები არის მართა ყოვების ბუდი არის. არის აი ეხლა ეს აი დანახარჯებთან არ იქნება დააკავშირებული აი თქვენ ფაქტურად დაიწყეთ პრევენციისთვის ბრძოლა რომ აღარ იფეთქოს ხელახლა. მე მახსოვს ეხლა თქვენს გესწრებათ ეს თაობისავად აი 80-იანი წლების ბოლოდან ტილი გაჩნდა იმაში 80-იანი კი არა მე თუ მკითხავ 70-იანი წლების ბოლოდან მაშინ ვითომ იყოს ესე ვთქვა იგივე საშუალება მასობრივად გავხსოვ აი წლები გაშე და მის შაქრობა როგორ ჩავახრეთ მაშინებს უბრალოდ ძალიან ბევრი სადისპექტო საშუალება გამოვიდა შემდეგში უფრო ეფექტური რომელმაც გამოიწვია თქვა ამ სამშობლოს ნახოზე ამ პროცესს ჩაშობა ისევე ეხაც იყო წარმოალი თქვა ინტერფერონი დღეს არის ოფოსბუვერი რომელიც უფრო ეფექტურია გაცილებით უფრო ეფექტურია რა თქმა უნდა ყველაფერი ეს დანახარჯებთან არის ბატონ დავით დაკავშირებულმა ამა ეხა წარმოიდგინე ძირითადად ავადდებიან 18-დან 59, 60 წლის ასაკში მყოფი ადამიანები ცეგებად. ეს არის ადამიანები, რომელთა არის ჯანღონის სავსე, რომელსაც ყველაფრის გაკეთება შეუძლია, შეუძლია დოვლათი შექმნას, საკუთარი ოჯახი, საკუთარი დავადება. ამ შემთხვევაში იმდენად დავადებულია, რომ ვერაფერს ვერ აკეთებს. მათი დავადებიდან განკურნება, მოგცემთ თუ არა ჩვენ მეტ ეფექტს, მას ფინანსურ ეფექტს იმიტომ, რომ ეს ადამიანები დაუბრუნდებიან საქმიანობას და ისინი სახელმწიფოსთვის შექმნიან უკვე დოვლათს. ანუ საკეთილშობილური გადაწყვეტილება დანახარჯებზე ამ ეტაპზე არ რომ რა თქმა უნდა ეს გაწერილი იქნება თითეული თეთრი ჩვენ პირდებით სუყოლას ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი კითხვები მოდის ვინ იმკურნალებს პირველ რიგში ვის მიცემთ ამ პრეპარატებს ვე გითხებია ლექსებს თუ მიცემთ რა თქმა უნდა ვალაგებთ ჩვენ ზუსტად გუშინ მე ვარ ამ კომისიის თავმჯდომარე ბატონმა მინისტრმა მე მომანდო ეს თემა და ვარ ცეგებადიტის ელიმინაციის კომისიის თავმჯდომარე ამ კომისიის წევრები არიან განსაკუთრებულ უღაწმოსილი მეცნიერები კლინიკისტები არასამთავრობო ორგანიზაციები ჟურნალისტები ლაბორატორიის სპეციალისტები და ჩვენ დავამთავრეთ გუშინ მოკლე სამუშაო გეგმის გაწერა სადაც გაწერილია ყველაფერი აი კითხვა იყო აი გლეხებს თუ მიცემთ გლეხსაც მიცემთ ინჟინერსაც მიცემთ ნებისმიერ მოხალისს ნებისმიერ მოხალისს ერთადერთი ფაქტორი ბატონო დავით ეს მინდა ძალიან აფიოდ განაცხადოთ დღეს რომ ყველა მიცოდეს რა კითხვები არ დაისვა შემდეგ ერთადერთი ფაქტორი ამ პროგრამის პირველ ეტაპზე მონაწილეობაში იქნება დაზიანების ხარისხი ადამიანის მდგომარეობა თუ როგორი არის ეს პრობლემა რა თქმა უნდა სტადიები არსებობს ეს გაწერილია ყველაფერი ამა ჩვენ გამოვაქვეყნებ და ყველას ეცოდინება თქვა თუ რა სტადიის ავამტყუპებთ უკურნალებთ პირველ თუმცა ჩვენ ხედავთ იმენად კარგია და იმენად კეთილი ნებაა ჩვენი პარტნიორების მხრიდან შეიძლება ჩვენ ის რაოდენობა შემოვიტანოთ ამ პრეპარატების პირველ ეტაპზე რომელიც საკმარის იქნება ძალიან დიდი რა თქმა უნდა ეხლა გავიხადა ყველაზე უფრო რა იცით ვალერი ბატონო ესემესი მოვიდა სტომატოლოგთა სახელი დიდი მადლობა ჯანდაცვის ძალიან მახარებს ძალიან მახარებს ძალიან მახარებს რომ ესე თანამშრომლობა თუ იქნება უცბად მოგვარდება ეს საბაჟელო ოპერაციებს არ გამოს კაი შედეგები ბატონო აი ნეტარ ჩვენმა პატრონმა რეაქციას იწევს ეს და ამ შემთხვევაში უკვე რეაქცია არის კეთილგანწყობილი რომ ჩვენს კეთილგანწყობილი ეს დეტალი რა მე დილეტანტი ვარ არ ვიცი ნამდვილად ეს კაი კერებში აი ეს ბასეინები შედის თუ არა და მაგრამ არა კიდე მაღალი რისკი სიმში ბასეინში შეგიძლიათ იცურავთ რამდენი ხნით აი ბატონო არ მაინტერესებდა და აი რა მინდა კიდე კითხოთ ხა მაპატეთ რა ეს ლუცფერი ბატონო იმუშავოთ მოსული რომ ინფორმაციები და მაყურებლებს მივაწოდოთ აი ძალიან ბევრი დაავადება თქვენ გააჩერეთ მე რეალურად ეს აი მართლა დღეს სამინისტრო რა ოქროს ვარაყები უნდა გაუკეთეს. აი მაინც არის ისეთ ისეთი დაავადებები. აი პრევენციით ნაკლები ხარჯი და თქვენ ახლა ძალიან დიდ ფრანხებს ხარჯავთ პრეპარატებს. წამლებს ახლა თქვენ ეხიდებით ყველა თითქმის ყველა ავაყავს და ოპერაციები. ოპერაციებმა გაგვაკოტრა მთელი ქვეყანა, ხო? აი არ ჯობია რომ აი პირველად ჯანდაცვაზე პედალირება დავიწყოთ. ან დასაწყისშივე შანასახშივე გავაჩეროთ რაღაცა დაავადება იაფი დაგიშდებათ შემდგომში ხალხის კურნალში აბსოლუტურად გეთანხმებით ეს თემა აქტუალურია მიშას დროს ყველაფერი გაიყიდა ეს თემა აქტუალურია ბატონ დავით თქვენ ისით რომ ისეთი ოპერაციები კეთდება ეხლა რომელზეც ოცნებაც კი არ შეიძლება ჩვენს მოსახლეობას მე მახსოვს რომ ადამიანებს ვისაც ეთყოდნენ რომ რაღაც ოპერაცია სერიოზული ოპერაცია გასაკეთ უნდაც კარდიოქირურგი ეს განაჩენივით იყო ან სახლი უნდა გაიყიდა ან რაღაც უბედურება უნდა გაიყიდა იმისთვის კრედიტები ან რაღაცა გაკოტრებამდე მიდიოდნენ რომ ემკურნალათ ეხლა ეს ასე არ ხდება თქვენ ძალიან კარგად იცით
რა თქმა უნდა, ჩვენ მე შორს ვარ იმ აზრისგან და ბატონ მინისტრთან, რომელიც ყველაფრის ამის ინიციატორი იყო და მის ინიციატივით შეიქმნა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, რისთვისაც მე მგონი თემა მოსახლეობა და მე პირადად მას ყოველთვის მადლობას ვეუბნები, რომ ეს უნიკალური პროექტია, რომლის მსგავსი ძალიან ცოტა ქვეყანაში თუ განხორციელებულა. სულ გვაქვს ამაზე საუბარი. არაფერი, ყველაფერი არ არის, რა თქმა უნდა, იდეალურად. შეიძლება სადღაც გიპერდიაგნოსტიკაც იყოს, შეიძლება სადღაც მეტი გაკეთდა იმაზე, ვიდრე გასაკეთებელი იყო. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვაკვირდებით. ჩვენ ზუსტად ეხა ახალი წლის წინ ხარისხის კონტროლის მთელი განყოფილება იქნება სამინისტროში იმისთვის, რომ მონიტორინგი ჩაუტარო ზუსტად ამ პროცესებს. ხედავთ, რომ სადღაც კიდე რეზერვები გვაქვს იმისთვის, რომ თქვათ ნაკლები დანახარჯით გავაკეთოთ იგივე საქმე, რასაც დღეს ვაკეთებთ. თუმცა ამას სხვა პროგრამაში არ გადაისცემ, იმ პროგრამაში შევაბრუნებთ ამ თანხას, თქვათ იგივე, თქვათ წამლის კომპონენტში შევიტან და იმ წამლის კომპონენტში დაიხარჯება ეს ფული, თქვათ, რაც შეიძლება არავისდომობრივად იხარჯებოდეს ამ შემთხვევაში. თუმცა ასეთი შემთხვევები ჩვენი გათვლით არც ისე ბევრია, მაგრამ მონიტორინგი აუცილებლად ჭირდება, ისე როგორც ყველაფერ კეთილ საქმეს ჭირდება მაინც მეტნაკლებად შეგვიძლია. აი, იცით რა არის ახლა, ო შენ ესე დავიწყונה, აქ იმის წინ რა ქვია, სპორტის მინისტრის მოადგილეებს ძანდებოდა თევზაძე. ისეთ შემზარავი ციფრს მაშინ თქვენ მიგიწოდებიათ ეს ინფორმაცია. 35-40 ათასი კაცი არის სპორტულ, ესე თქვა, ტიმებში, კლუბებში კაცებიანებო. და ესე იგი 10-ჯერ მეტი ადამიანიო არისო მიდრეკილი გარკვე. აი, მე მაბატიათ, მე მგონი ესე სიტყვა არის. საათია ხო ნარკომანია. სუბრები ყოფილა. აი, იმიტომაც მიიღეს ეს კანონი და ძალიან ეს კარგი კანონია, მე თვითონ საერთო ნარკომანიასთან დაკავშირებით ძალიან შემცირებულია, რატომ დაგვიჩი თქვენ ამ შესახებ. შეიძლება და ამის გარდა ჩვენ კიდე მეტად თქვათ, იქი ცოტა უფრო შორს მივდივართ, ეხლა ყველაზე დიდი პრობლემა არის, რომ ავტორიზირებული აფთიაქების უმრავლესობა გასცემს რეცეპტების გარეშე ფსიქოტროპულ პრეპარატს, რაც ასევე დანაშაულია, თუმცა ქმედით ირონიზირებს ვერ ვატარებთ, გამოიცა რომ ვაჯარიმებ და ჯარიმა არ არის ეფექტური, ამიტომ ახალს გვაქვს თქვათ რაღაც მიგინება, უბრალოდ 15 თებერვლისში ჩვენ შევიტან საგანმანებლო თქვათ პროექტს, კანონ პროექტს პარლამენტში, იმედია პარლამენტი დაგვიჭერს ხალხს და იქაც ძალიან საინტერესო თემებზე საუბარ და ძალიან კარგი მომავალში გაათქვა. მე თავარი ალბათ ქვევინეთ და ეს საყალები ბატონო და სენსაციური თქვენ მიგიციათ ეს მასალები ამ სპორტის სამინისტროსთვის, რომ ესე იგი ევროპული სტანდარტი ყოფილა 1 ევროს თუ ჩადებ თურმე მასობრივ სპორტში 12 ევრო ეკონომია უჯდება, არა, ქვეყანას უჯდება ჯანდაცვა. ჯანდაცვას კი. და ისიც ახლა უცბად ეს რო ციფრი რო მოგავაცნობიერე, წესი და რეგით. თქვენ უნდა შეიძლება სპორტის სამინისტროთ. აცადეუნები. ჩანსავე ადამიანი უფრო მედეგი არის ნებისმიერი დაავადებისადმი. ეს ვარ, რა ვიცი და წინ დახვდება, აი ქვეყანა წინ დახვდება, თუ კი აი სპორტს და მასობრივ სპორტზეა საუბარი ახლა. თავისთავად ოლიმპიური ჩემპიონატი სულ არ არის. ყველა ვერ გახდება ოლიმპიური ჩემპიონი. აი რატომ უნდა იყოს 40000 კაცი თას ქვეყანაში? ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ. აი 200000, 300000 და ეს ესე თქვა ფარველობაში და მეურვეობაში რომ გადმოვიდეს ეს მასობრივი სპორტისტვის რუკა. ბატონ დავით, ჩვენ გაჭირდება გვეყოფა. გასაკეთებელი. მაგრამ ნაკლები დაგიხარჯება ბევრს, გასაკეთებელი ღმერთმა ამისთვის გაგვაძლებინო. ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ სპორტის სამინისტროსთან, მქონდა ეს საუბარი და ზუსტად იმის შედეგია, რომ ეს ციფრები დაიდო. იმედია, ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ ამ თანამშრომლობას და ზუსტად ამ მიმართულებით. მასობრივი სპორტის, მასობრივი ფიზკულტურის ეგრეთ წოდებული პოპულარიზაცია და დაფინანსებაც უნდა მოყვეს ამასა. მე რატო გეუბნებით, ახლა კარგად გამიგეთ რა. აი საბავშვო ბაღები ძველი არის, ამოტიზებულია, საშინელი მდგომარეობა, სიმართლე გითხრათ, ახლა მე არ წამს რომ ამას სერიოზულად არ უდგებით. არ შეიძლება რომ 20 ბავშვზე მეტი იყოს საკლასო ოთახში, ბავშვი სკოლაში. აი დაავადებების კერები არის თავშეყრის ადგილები. აი ამა აი ამას დაუპირისპირდებოდა რაღაცა პროგრამა და არც მასობრივი ესე თქვა გაჯანსაღების სხვადასხვა ეფექტური რაღაც მერკეტებს შეიტანთ. ნაკლები ავატყოფი გვეყოლება. ბავშვები და ძლიერი თაობა თუ წამოვა და მე ფაქტობრივად ვინც კი თავს უვლის ბავშვი 25 წლამდე, ის მე 50-60 წლამდე ჯანსაღია. ყებაც, აი ყებაზეც მე თუ მკითხავთ, აი თქვენმა სამინისტრომ აი სპეციალური ბუკლეტები უნდა უურიგოს ოჯახებს, რო აი ჰოლესტერინიანი ნაკლები მწვანემა დაბეჭდეს ერთხელ 10000 ტირაჟით, ესა და ბიბლიოგრაფიული იშვიათობა გახდა. რომელი არის დაუშვათ ჯავრცელობისთვის ნაკლებად მავნე, რომელია ძალიან დაუშვათ, აი
პოტენციურად რო შემდგომში ავატყოფოთ. უნდა აი თქვენი სფერო ეს უნდა იყოს ჩემისადმი, თუმცა ჯანსაღი ნაცია გარანტირებულად რო პაზეს. ბევრი დამალებული გეძლება, ძალიან დიდი მადლობა ჩევებისთვის, თქვენ ძალიან ხშირად გისმენთ და არა რატო ეს ითვალისწინებთ? ხშირად ხარ? ხშირად ითვალისწინებთ. ხარ სამეშოს დიდი ბება. შემთხვევაშიც რა თქმა უნდა, ბევრი რამე იქნება გათვალისწინებული და ბევრი რამე მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა, იგივე თამბაქოს თქვათ მავნე ზემოქმედებასთან დაკავშირებით. არის, მავნე მუშაობა მიმდინარეობს, რომელიც პრინციპში უახლოეს პერიოდში ალბათ დამთავრდება. რაც შეეხება ბუკლეტებს, კი გამოდის, რა თქმა უნდა, არ არის საკმარის, უფრო მეტი უნდა იყოს. უფრო მეტი უნდა იყოს გადაცემების, ეხლა აი თქვენთან მაქვს საშუალება თქვათ. ებადორო ამის ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მაძლევთ ამის საშუალებას, ყველაფერზე ვილაპარაკო. იმიტომ რომ სათქმელი ძალიან ბევრი გვაქვს და მე სურვილი მაქვს რომ ხშირადაც ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ადამიანებს ჭირდებათ ეს საუბარი. ადამიანებს ჭირდებათ ინფორმირება ელემენტარულად. მე არ ვიცი რამდენად შეძლო თქვათ იმის გადმოცემა, ვისი თქმაც მინდოდა მცეგებადთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ ყველა კითხვასთან დაკავშირებით მომავალშიც შევეცდებით თქვათ. სიამოვნებით, მაპატეთ რა რამდენიმე შეკითხვა ვერ შევიდეთ ცეჰეპატიტის პროგრამაში, რატო ვერ უნდა შევიდეთ? ვერ შევიდა რა? ო, ვერ შევიდა. არ არსებობს. ეს გამიკვირდა. რატო დავით, კიდე ერთხელ მიმართეთ, მიმართეთ სამედიცინო დაწესებულებას საცხოვრებელი ადგილის მიხედვით და ჩათვალეთ რომ შესული ბრძანდებით ამ პროგრამაში. აფა არ არის, აფა პრობლემა არ არის. რაღაც სპეციალური ან ორგანო არსებობს ან დაწესებულება. ხო, უფლობის გამო მიჭირსა ისა ანალიზებში არ არის ლაპარაკი, კიდე ერთხელ ვიძახი, თქვენ იქნებით გარანტირებული ამ პროგრამაში მოხვედრით. ნამდვილად ესე ახლა სამედიცინო დაწესებულებაში. და მე დილეტანტის დონეზე ვიცი ისე ახლა თქვენი მინისტრი იყო ჩემთანა და მაშინ ამას ველაპარაკე ამ ინტერფეროზე ახლა შეკითხვა შემოვიდა ინტერფერონითაო პაბოჩნე ეს თამდევი რაღაცა გამიწულდაო და ამას ეშველება საფრთხის შემცველია თუ არა? მე ვიცი რომ არა საფრთხის შემცველი. ყველა და ყველა სამედიცინო პრეპარატს სამედიცინო რაღაც საშუალებას აქვს გარკვეული გვერდითი მოძრაობა, ზოგს მეტი, ზოგს ნაკლები. ამ შემთხვევაში ცეგებადის შემთხვევაში ინტერფერონს აქვს მეტი, სოფოსბომილს აქვს ნაკლები. რა თქმა უნდა საშიში ცეგებადია უფრო ვიდრე თქვა ის თამხედრი თამდევი რაც იგი გვერდითი მოვლენები, ამიტომ რა თქმა უნდა მისი განკურნება შეიძლება. შეიძლება, მაგ არა, საფრთხის შემცველი დამჯერად ინფორმირებული ვარ. ჩემ მეგობარი იყო რაც ჰალუცინაციები დამიწყოდა, სავს მივხედეო და არის არამედ პრობლემა. ხო არა, გამი არაო, მეორე დღეს უკვე აღარ მქონდაო და რაღაც. რასაბოთ ცეჰეპატის ჩვენ თუ დავემშვიდობეთ, უბედნიერესი ხალხი ვიქნებით. საფრთხის შემცველია მასობრივია, თუნდაც 200,000-ზე. ძალიან დიდი ციფრია რა. ძალიან დიდი ციფრია და თუ კი 60 წელიწადში მოხშორდება ეს ეს ელიმინაცია თუ ყველა უნდა ჩავერთო ისტორიაში ბატონო დავით, იმიტომ რომ აი მაგას მაგალითად წერდნენ და ძალიან გამიხარდა ჩემი პრეს კონფერენციის, ჩემი ბრიფინგის მერე, რა უნდა ერთ ადამიანმა მომწერა რომ ძალიან კარგიაო რომ ამოწევთო ამ სტატუსავნებსაც და იქნებ შემოვიყოთო ხარისხის ნიშანივით რაღაცა რომ შემოწმებულია და შეუძლია თქო უსაფრთხოს მიმდეს ადამიანები და ეს მართლა სერიოზული რეკლამა იქნება თვითონ ამ სალონებისთვის. გეთახსენით, გეთახსენით 1000 მეთოდის ამუშავება შეიძლება მე პირად ფიქრობ რომ აი სტატუს მაგერა რა ნაკლეიკები ვიცხრა ის გაიგეთო ჯობია სეზონური იქნება და ეფექტი ექნება უფრო საინტერესო. არ არის აი გუსფელად გავნებით სიამონებს რომ ფაქტი რა თქვენ ხართ ერთ-ერთი მიმართულების სარდალი. აი ამ ელიმინაციას თქვენ თუ მეახსენთ ისტორია შეხვდა საერთოდ აი კარგია ეს რომ აი ქართულ ოცნებას ახლა რიგი რაღაც სერიოზული დათქმები ჰქონდა და პირველი იყო ჯანდაცვა და ჯანდაცვაში მათა შედეგი არა ხა ფორმა უნდა იყო და უსინდისო უნდა იყო ადამიანი რომ ამას ვერ ხედავდა და ნახარებს რომ აი ამ დიდი არმიის ესე ვთქვათ ჯარისკაცი თქვენ ბრძანდება და არა დიდი საქმეა იწყუნება ადამიანი მე ვიცნობ ბევრს ეგემპათიტიას დაცკონულები თავის თავად ხასიათზე ყველაფერზე მოქმედებს ადამიანს სერიოზულად მოქმედებს შრომის ნაყოფიერება თითქმის ნოლამდე დადის და პრობლემა რა იყო კიდე მეორე ადამიანებს სურვილიც არ ქონდათ გამოკვლეული უნდა გაეგოთ იმიტომ რომ იძახნენ მაინც ვერ უკურნალებ მაინც ვერ იღებს ამ შო ეხა ეძლევა ეს შანსი აი დიდებული სახელმწიფო გამოიკვლიო თავი და ის რაც იყო კითხვა რომ არ ჩავა ეს პრობლემა არ არსებობს. ძალიან კარგი, მოხარული ვარ. მაგრამ პატასხანად გეუბნები ძალიან მიხარია, ჯანდაც სამინისტროს ესე თქვა რაღაცა კარგოებისა და დადებითი და კარგი საქმეების ესე თქვა ილუსტრირება ჩემს ეთერში, იმიტომ რომ ბევრსა აქვს პრობლემა და თუ ამას შეამსუბუქებ,
ოპტიმიზმი იქნება, ფეხანაში იქნება ოპტიმიზმი და მადლობა ევსაუბრისათვის. ძალიან დიდი მადლობა. ალბათ გისურვებთ, ვალერი და რასის დაშკვიდება ჩვენი რუსეთის გომა, იცოდეთ, უანგაროდ გიდგებით ყოველთვის და დაგიდგებით. ძალიან დიდი მადლობა. რატომდაც? დიდი მადლობა, რომ გესტუმრეთ, დიდი მადლობა. დაგველოდეთ ხალხო, პატარა რეკლამა და კახი კახიშვილი ყოლებას თულა. დაგველოდეთ.